მოგესალმებით, დღეს ორშაბათია და ტრადიციულად ეთერშია გადაცემა 4 კითხვა, მე ჟურნალისტი გვანცა სანაია. დღეს რადიო 4-ის ეთერში გადაცემაში დიალოგი მერთან მოქალაქის მიერ ზარი განხორციელდა, სადაც რუსთავის მოქალაქე აცხადებდა, რომ ავტოსატრანსპორტო საშუალებების რუსთავში არსებულ ტესტირების ცენტრში მაღალი მოცულობის ავტომობილები ტექნიკურ დათვალიერებას ვერ გადიან და სწორედ ამ პრობლემას უჩიოდა მოქალაქე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ბატონი დავით რეხვიაშვილი. ბატონო დავით, პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობას გიხდით გადაცემაში სტუმრობისთვის. მადლობთ, მოგესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს იქ დილის ეთერში, რადიო ეთერში ჩემმა გვარმა გაიჟღერა და რატომღაც ასოცირდები, თუმცა მართალიც არის მე ვარ დამფუძნებელი ამ ტესტირების ცენტრის, თუმცა ეხლა იქ სტატუსთან მეკუთვნის მე არანაირი კავშირი თანამდებობრივი არ მაქვს, არც ხელფასით, არც შემოსავლით, მაგრამ ვარ დამფუძნებელი. ბატონო დავით, პირველი კითხვაც სწორედ ამას შეეხება, რატომ ვერ გადიან მაღალი მოცულობის ავტომობილები, ასე ვთქვათ, ტექნიკურ დათვალიერებას? მე გეტყვით, ეს შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება, რომელიც ჩემი დაფუძნებული ამ საქმეს ემსახურება 1995 წლიდან და ბევრი რაღაცეები მაგ გავლილი. იყო პერიოდი, რომ იქ მეგობრულად თუ რაღაც მაშინ იმდენი ყურადღება არ ექცეოდა, თვალის ნახუჭვა ხდებოდა რაღაც შეღავათების. ანუ ეს ყველაფერი რო აღმოფხრილიყო, რაც შესაბამისად იძლეოდა ალბათ იმის საფუძველს, რაც ეჭვი შეპაროდა და უშუალოდ სხვადასხვა მანქინაციებში. ძალიან კარგად მოხდა აი ამ ბოლო პერიოდში 2018 წლიდან წლევანდელი წლიდან უნდა დაწყებულიყო 1 იანვრიდან და მანამდე მოხდა გადაიარაღება აბსოლუტურად არსებულის და ახლების შენებლობა. ახლა რაში გვაქვს გადაიარაღება? ჯერ ყველაფერს უთავი დავანებოდ მინიმუმამდე კი არა აბსოლუტურად რომ გამორიცხულიყო ყოველგვარი და უშუალოდ ამე არასწორი საქციელი და რაღაც ანუ ის რაში წყალს ეჭვიებარებოდა ყველას მიერ შეძენილი იქნა უცხოური წარმოების ძირითადად გერმანული, რომელიც სოფლიოში ასოცირებულია და ყველა ჩვენ მსგავს ნათესაურ ორგანიზაციებში მოქმედებს მახას ტიპის დანადგარები საკმაოდ ძვირადღირებული თითო 25-38,000-ია იქ ადგილზე ფასი და ჩამოტანა. ამის გარდა არის კიდევ ვოლგამზომი, არის სხვადასხვა დანადგარები, მაშუქების გამზომი და ასე შემდეგ, რომელიც ყველა აბსოლუტურად იქიდან არის ჩამოტანილი, იქ შეძენილი თითო 5-7-8,000 სხვადასხვა დანადგარებს ლაპარაკობ და ძალიან ძვირადღირებული სიამონება, თუმცა ეს დაგვაძალეს, ხელი შეგვიწყვეს ჩვენ მაგალითად სადღაც $600,000-მდე გვაქვს TBC ბანკის ვალი, ეს ადვილი გადამასამოწმებელია და ინტერესებული პირისათვის ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომია და მთლიანად გადაიარაღება მოხდა მთელი ქვეყნის ტესტირების ცენტრებისა და მოვერგეთ ევროსტანდარტებს. მე რატომ ვარ ამითი და რატო ვადენებ თვალყო ჯერეთი ჩემი დაფუძნებულია და გარკვეული პასუხისმგებლობაც მეკისრება. გარდა ამისა, ჩვენ დღეს არსებული ბაზაზე არსებული მსგავსი ორგანიზაციებს ასოციაციაა შექმნილი, რომელიც ასოცირებულია ასევე მსგავს შესაბამის ორგანიზაციასთან ევროპის მასშტაბით. და მე ამ ასოციაციის წევრიც ვარ და 5 ბორდი მართავს და იმ 5 კაცის ერთ-ერთი მეც ვარ წევრი და მმართველი. ანუ მე მევალება კიდეც რომ ეს რადგან იქიდან გამომდინარე თუნდაც თანამდებობრივად და მადლობელი ვარ რომ მე იქ დამტოვეს ამ წევრად, ეს არის გარემოს დაცვა, ეს არის უსაფრთხო მოძრაობა და შესაბამისად მე ვარ თელ ქვეყანაში რაც ხდება იმის საქმის კურსში ვარ. დავიწყოთ იქიდან რომ რუსთავზე ვილაპარაკებ და ასევეა დანარჩენი. ჩვენთან შექმნილი არის საინფორმაციო ცენტრი ნებისმიერ პიროვნებას, თქვენ ნებისმიერ დაინტერესებულ პიროვნებას შეუძლია შევიდეს კომპიუტერში და ხელმისაწვდომია დღეს არსებული ყველა ცენტრის მუშაობა. თითო ჩვენთან სამხაზიანია და 8 ვიდეო თვალი მუშაობს. რატომ 8 და შეიძლება 6 ყოფილიყო და გვერდებიდანაც ვიღებთ რომ დაუშვათ იქ და ამას ამ ჩვენ ინფორმაციებს და მანქანის გატარების პროცესს ადევნებს თვალყურს და მისაწვდომია ყველასათვის. გარდა ამისა, სპეციალურად დაინტერესებული ჩვენი ასოციაცია, აკრედიტაციის სამმართველო, საპატრულო სამსახური, ცენტრი თვითონ და არის ასეთი შექმნილი ეს საინფორმაციო ცენტრი ქვია ტუტი. მონიტორინგი ხდება როდესაც? რა თქმა უნდა და თანაც ჩვენ აკრედიტაციის სამმართველოში რამოდენიმე კაცი შტატი და ამატეს რო თვალყურს ადევნებენ. თუ რამე გადაცდომა კი არა, გადაცდომაზე არ არის, რაღაც არასწორად. აი ვიღაცა ამასწინა სიგარეტზე მეუღლემ დამირეკა რომ ეთყობა მარტო ჩვენ გვითვალთვალებენო. დარეკეს მანდ ვიღაც სიგარეტს ეწევა და სასწრაფოდ გაუშვეს. ნუ არის აბსოლუტურად კონტროლის ქვეშ არის. ადამიანის ფაქტორი გამორიცხა ამ უცხოურმა სტენდებმა. თანხასთან შეხება არ აქვს. იხდიან Facebook-ში, ეგრეთ წოდებულ Facebook-ში, TBC-ს და ეხლა სხვა ბანკებისაც შემოვა.
ვიდეო თვალი ჩართული ერთადერთი რაშიც შეიძლება ადამიანის ფაქტორი იყოს მანქანის ტესტირებისას. აი რაღაც ვიზუალში არ მოგწონს, ხო, მაგრამ ჩვენ ამას მაინც ვერ ხუჭავთ და ვერ წვიტავთ. ანუ ჩვენ მე ჩემ თავზე ვიღებ უკვე 8 ვიდეო თვალი მუშაობს და ისინი აფიქსირებენ. პლუს ამას სურათებს ვიღებ და პლუს ამას ეს ინფორმაცია ინახება იქ დაუშვათ რომ ყველა მანქანა ვერ დაათვალიერეს 6 თვის განმავლობაში ინახება და 6 თვის განმავლობაში შეუძლია ნებისმიერს ამოიღოს და ნახოს აი ეს მანქანა რო გატარდა რამე გადასტომა ხო არის. მანქანა შედგება თუ არა დანადგარზე, ანუ იმ დანადგარზე რასაც მახა ქვია პირველივე რასაც აჩვენებს წონა, ამოაგდებს ყველანაირ პარამეტრებს და იწყება გასინჯვა. ჩვენ ერთადერთი კნოპკას უნდა დაეროთ ჩაირთოს ეს დანადგარი, იქიდან მე უკვე გვერდზე ვართ გაწეული. თვითონ დანადგარში იწერება რომ ეს არ ვარგა, უნდა იყოს აუცილებლად გამართული სამოხრუჭე სისტემა, აუცილებლად უნდა იყოს საბურავები ნორმალურ მდგომარეობაში, აუცილებლად გამონაბოლქვი უნდა შეესაბამებოდეს არსებულ სტანდარტს, წინააღმდეგ შემთხვევაში თვითონ იქ იწერება დანადგარზე და ჩვენ კი არ ვეუბნებით აი ეს ცუდია, ეს კარგია, ჩვენ იმაზე იქ წითელი ჯვარი ეხატება, რომელზეც უარყოფითი პასუხი აქვს. ეს პარალელურად აქ რომ იწერება ცენტრში უკვე რაც გითხარით საინფორმაციო ცენტრში აი ყველა ორგანიზაცია აფიქსირებს რომ ჩვენთან აი ეს მანქანა დგას ახლა ტარდება მონიტორინგი იქ გახად აფიქსირდა და ჩვენმა რომელიმე თანხმობა რომ იცეს ну ეს უკვე კრიმინალია. გასაგებია, ბატონო, თქვენ უკვე ახსენეთ კრიტერიუმებს შეეხეთ. რა კრიტერიუმებით ხდება ტექნიკური დათვალიერება და რა კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილოს? აი ის რაც უსაფრთხო მოძრაობისათვის აუცილებელია, ანუ ჯერ დავიწყოთ საქარე მინით, რომ არ უნდა იყოს დასერილი და დამტრეული, ეს აუცილებელია. მაშუქები უნდა მუშაობდეს სწორად, რაც მთავარია, მუხრუჭები უნდა იყოს გამართული, საბურავები უნდა იყოს შესაბამისი კატეგორიის და შესაბამისი სიახლეს მე ლაპარაკობ მილიმეტრებით იზომება და ესეც ამას ზომავს ყველაფერს და აუცილებლად გამონაბოლქვი უნდა შეესაბამებოდეს ნორმას. ერთ-ერთი აქედან ოდნავ გადახვევა ჩვენ, აი ჩემი საკუთარ ამ მნიშვნელობა აქვს ვისია, ვერანაირად აი რომ დაგვავალოთ რომ მოდით აბა ვსადოთ ექსპერიმენტი და აი ვთხოვოთ ამ დაუშვათ დანადგარს და ამ იგივე კომპიუტერს ვერანაირად ვერ ეს კიდე ერთხელ ლაპარაკობ კონტროლდება გარდა იმისა რომ კონტროლდება ინახება შენი თვითონ ამ დანადგარშიც ინახება ვინც არ უნდა მოვიდეს და ამოიღოს ეს ცუდი ყოფილა და შენ კარგი მიეც მაგრამ ამავე დროს რა ხდება ერთი სერიოზული ეხლა იმიტომ რომ ეს ახალი დაწყებულია იმიტომ რომ ჩვენი ავტოპარკი ცოტა მოძველებულია იმიტომ რომ ეს ხალხი არ იყო ამას მიჩვეული ერთი ასეთი მე მგონია სერიოზული ნაბიჯი გადადგეს აი ჯერ ერთი თანხები შემცი და 155 ლარი არის მაგრამ 100 ლარი ღირს 90 ლარი მაგრამ 60 ლარი ღირს და ასე შემდეგ და ნუ დაუშვათ მანქანა დაიწუნა დანადგარმა და შესაბამისად ვაძლევთ უარყოფით დასკვნას მას ეძლევა ერთი თვე არა სამუშაოდ არამედ ამ ნაკლონებების აღმოსაფრულად ერთი თვის განმავლობაში ერთხელ მოსვლის უფლება ფულს არ იხდის უფასოდ უტარდება თუ ეს ყველაფერი გამოსწორდა და დანადგარმა აჩვენა რომ ეს გამოსწორებულია მაშინ ვაძლევ ჩვეულებრივად თანხის გადაუხდელა და მიდის და ნუ ერთი წელი თუ 6 თვე მაგრამ ეხლა რა ხდება აი დაუშვათ სხვაგან ხო შეიძლება ესეც მოხდეს რომ ჩემი ან ვიღაცის ახლობელია სხვაგან გაიარა თბილისში ბათუმში ქუთაისში იყო და იქ დაიწუნეს. ჩამოვიდა ჩვენთან. როგორც კი შედგება, იმ წუთში აჩვენებს, რომ ეს ერთხელ უკვე ამ თვის განმავლობაში დაწუნებული მანქანა და დაწუნებული. თუ ეხლა ისე მოხდა, რომ აქაურია და ბათუმში იყო, გავლიდა იქ გაიარა და იქ დაიწუნეს, მაშინ ვრეკავთ ჩვენ ეს უკვე კოლეგიალურია, რომ თქვენთან ესა და ეს მანქანა იყო, აბა ამოიღეთ მონაცემები რა იყო, ჩვენთან აი მას აჩვენებთ თქვენთან, ვადარებთ ერთმანეთს, თუ ეს გამოსწორებული აქვს. იმას ნებისმიერ ჩვენთან წვდომა აქვს ჩართავს კომპიუტერს და თან ათვალე კი და თუ აი ეს გამოუსწორები ან გივი აი ეს გამოსწორებულია ეს უნდა აი ჩვენთან ესე იყო და ასე შემდეგ აქ არანაირი კორუფცია ნოლს დაბლა არის ჩავ არანაირი მწვალებლობა ჩვენგან და სისხლის წოვა და ასე შემდეგ ამდილას იყო გაჟიჟღერა ჩვენგან დამოუკიდებლად ხდება ეს ყველაფერი ადამიანის ჩარევა ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმაში აი ვიზუალურად ვარგა თუ არა ან ორმოს ათვალთვალორმოში ჩასული და ქვევიდან დათვალერებით რაც თან გვევალება თან ეს არ არის მაინც აუცილებელი. დიახ, ბატონ დავით, პრობლემებს შევეხოთ. ხშირ შემთხვევაში რა არის ხოლმე მიზეზი რომ ვერ გადიან ტექნიკურ დათვალიერებას, რა არის ხოლმე პრობლემა? მუხრუჭი და გამონაბოლქვი.
და საქარე მინა. თუმცა საქარე მინას მიეჩვენ უკვე ეს განსაკუთრებით მიკროავტობუსებს ჰქონდათ ეს პრობლემები, სამარშრუტო ტაქსებს და ასე შემდეგ და უკვე ყველა მიცის კატეგორიულად ეს ალბათ ეს სისხლისწოვა იმაშიც გამოიხატება, რომ არა, არ გავატარებთ, გამოცვალე და გავატარებთ. ჯერეთი ყველაფერსო თავი დავონებთ, იქ ჩვენი შვილები არიან, ჩვენი ოჯახის წევრები, ქართველები, ჩვენი თანამოძმეები, ზის მანქანაში რომელმაც არ უნდა იაროს. თუ ეხლა ვინმეს უნდა რომ დაუშვათ ადრე როგორც იყო იმ 90-იანებში ნაცნობი ყავდა დაურეკავდა და სახში მიუტანდნენ იმას რა ქვია ფირნის ესე აღარ იქნება. არადეს ფირნიშებიც აღარ არის უკვე მხოლოდ ამ კომპიუტერით ცნობა აქვს საპატრულო ორგანიზაციის საპატრულო პოლიციას და რო გაივლის მაგრამ ჩვეულებრივად აჩვენებს ამას გავლილი აქვს თუ არა აქვს და შემდეგ ხდება მათი გაჩენა. დაახლოებით სტატისტიკა როგორია ბატონო დავით ამ დროს? დაახლოებით 30-40%, თუმცა ამ დაწუნებული 40%-დან დაახლოებით 90 გადის უკვე რომ არ არის ისეთი კატასტროფული მდგომარეობა, თუმცა კიდე მინდა ვთქვა რომ ჩვენ გამომდინარე ჩვენი ავტოპარკიდან, გამომდინარე ჩვენი გზებიდან რაღაც პარამეტრები რომელიც სტანდარტებშია გაზრდილი. ჩვენს მიერ კი არა სამინისტროს და ასე შემდეგ ჩვენი ასოციაციის ცენტრი და შესაბამისი ხელმძღვანელი ორგანოების მიერ. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, როგორც იყო ასეთი რაღაც შეშფოთება, რომ აი ვერცერთი ვერ გაივლის, ასე არ არის. დაახლოებით 10-დან 3-4 მანქანა შეიძლება დაწუნებული იქნას, მაგრამ მეორედ მოსვლაზე ამ 4-დან 3.5 ასეთი შეიძლება ითქვას. კი, გამოსწორებული. ბატონო დავით, მომდევნო 2 წლის განმავლობაში თუ არ ვცდები მოხდება ყველა ავტომობილის გაივლის უკვე ამ ტესტირებას. როგორ ფიქრობთ, რა ვითარება იქნება ამ მიმართულებით? ახლა მოწმდება მხოლოდ მაღალი მოცულობის სატრანსპორტო საშუალებები, უახლოეს დროში უკვე შემოწმდება ყველა კატეგორიის ავტომობილი. აი ახლა 1 ივლისიდან როცა შემოდის სავალდებულო ხდება იურიდიული მანქანებისათვის, ანუ სახელმწიფო მანქანას რო ეძახით, მაგრამ შეპესეს არსებული ესეც იურიდიულია, ზირთად ალბათ სადისტრიბუციო მანქანები იქნება და იურიდიული ტაქსი, არ ეხლა ხარ საკუთარი მანქანას ტაქსეს არ ეხება, მაგრამ თუ არის იურიდიული, ალბათ შეეხება კიდე დიდი მოცულობის, აი 3.0 კუბატურის და ზევით მანქანებს, ეს საკუთარი იქნებოდი მნიშვნელობა არ აქვს. ეს საკმაოდ გაზრდის, ეს უკვე მიჩვევის პროცესია ალბათ და უკვე 19 წლის იანვრიდან როგორც დაანონსდა ყველა მანქანას უკვე სავალდებულო, მაგრამ არც რიგები შეიქმნება, მინდა გითხრა და მე კიდევ ერთხელ ლაპარაკობ. ეს პრობლემა ის იყო, როდესაც გაიჟღერდა ეს ინიციატივა. ჩვენთან რუსთავში გარდაბანში და რუსთავთან გარდაბანი არის სართიჭალას და გარდაბანი არის თელეთი და კუმისიც. სულ გარდაბნის რაიონში 12000 მანქანაა, ჩვენთან 19000. ეს 12 და 19 31000 ხო დაახლოებით. შედარებით უკეთესი ვით. მარტო ჩემთან არის 38000 მანქანის პოტენციალი და პლუს ეს 9 რო დაემატა 154000 მანქანის პოტენციალი უნდა გატარების, ასე რომ არ იქნება არც რიგები, არც არაფერი, ჩვეულებრივად ეხლა ჩვენ მე კიდე ერთხელ ლაპარაკობ 95 წლიან მუშაობთ 1995 წლიან მაშინ იყო ყველა მანქანა გადიოდა ტესტირებს კარგად თუ ავადა ქართული დანადგარი თუ უცხოური არ ქონა მაშინ მაგრამ გადიოდნენ დაახლოებით 15 წუთით თითო მანქანას უნდებოდით არანაირი რიგი არ ქონია ყველა კატეგორია გადიოდა 2003 წლამდე 2003 წელს აი მე თქვენს რომ აღარ გვინდა და იმიტომ რომ მაინც კარგად არ ტარდება ეს მაინც კარგად არ ტარდება მთლიანად აღმოფხვრილია მინდა გითხრათ და მე იყო ის რაც ეხლა არის ამ წუთში, მაგრამ არც მაშინ არ იყო რიგები. და ეს ქაოსი და ვაიმე რა გვეშველება არ იყო, მაგრამ მე კიდე ერთხელ მე უფრო მეტად მეგონა რომ აი ეს დანადგარები მე თვითონ მეგონა ვიდრე აქ მოვიდოდე იქიდან წამოვიდოდი სამსახურიდან მეგონა რომ მართლაც უდი მდგომარეობაში 10-დან 900 ვერ გავიგე. არა ბატონო 10-დან როგორც წესი 6-7 გადის. ბატონო დავით იციან თუ არა მძღოლებმა კონკრეტულად რა პარამეტრებს უნდა კმაყოფილდეს? რა თქმა უნდა. აი როგორ არის იცით საერთოდ დაინტერესებული პირი უცბადგებულოს ყველას. ეს არის მაგის საინფორმაციო საიტებია ყველგან არის ჩამოთვლილი და ჩვენ რამოდენიმეჯერ ტელევიზიითაც ხონდა თქვენც იყავით იქ მომბრძანებულები. მე რა მინდა რო თქვა. აი ახლა მე რასაც ვლაპარაკობ იმისათვის რომ დარწმუნდეთ აი ეს პიროვნებაც რომ სისხლწოვენ და მანქანები ვერ გადიან. ყველას ვიწევ. ყველას მე დავავალებ, იმიტომ რომ მე დამფუძნებელი ვარ და შემიძლია დავავალო, მithumetes ჩემი ოჯახის წევრები მუშაობენ და ჩემი გაზრდილი ხალხი, მე ვეთყვი და დავავალებ. ნებისმიერ დაინტერესებულ პირს მივიდეს
და ნებისმიერი მანქანის ტესტირების პროცესში მიიღოს მონაწილეობა და თვითონ დარწმუნდება იმაში, რასაც ახლა ვლაპარაკობ. ჩვენთვის მე კიდევ ერთხელ ხმამაღლად პათელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ, კარი დაკეტილი არ არის, ყველასთვის კარი ღია, მოვიდეს, თუმცა მე ამას ეს უნდა შევათანხმო, იმიტომ რომ უცხო პირების იქ ყოფნა არ შეიძლება, მაგრამ რამოდენიმე აი 2-3 კაცს მე შევათანხმებ, რომ იცით, აი მომავალი ესენი იგივე ავტომფლობელები და რაღაცა და უნდა დარწმუნდნენ და ვეტყვი რომ მე შეიძლება დაუშვან გარკვეული პერიოდი. მოვიდნენ ხვალიდან 2 კაცი, 3 კაცი დააკვირდნენ პროცესს დაწყებიდან და როგორ არის იცით ძოლთანაც არა გვაქვს ურთიერთობა ფულთან შეხება არა გვაქვს ძოლი მოვა თუ არა ჩამოდის გვაქვს სპეციალური დასასვენებელი ოთახი სადაც არის მონიტორი და იქ ჩანს რას უკეთებენ მის მანქანას და პანჯრიდანაც ჩანს თავად აკონტროლებს ზის იქა ჩვენი თანამშრომელი ჯდება ის შედის იქ ფულს გადაიხდის და უკვე იმის საქმე დამთავრებულია ვიდრე ფულს არ გადაიხდის პლანშეტი რომელთაც იხსნება ის არ ირთვება ეს დაკავშირებულია ერთმანეთთან სამივე ხაზი ერთ ცენტრშია დაკავშირებული და ეს ცენტრი ინფორმაციას აძლევს უკვე რესპუბლიკურ ნუ ქვეყნის ორგანიზაციას და კიდევ ერთხელ ვლაპარაკობ დაახლოებით 15-16 თვალი გვიყურებს მაკონტროლებელი ჩვენი ორგანოები და მოთხოვნა არის ასეთი ეკონომიკის სამინისტროს ბევრი გაფრთხილეთ, ბევრი შვეიცარიის ფირმაა ჩართული ამაში, იმათმა შეამოწმეს და რამოდენიმე ბევრჯერ შენიშვნები მოგცეს. შენიშვნების დრო დამთავრდა ერთი ასეთი დაუშვათ ის რაი მაგალითად არასრულფასოვნად შეფასდა. სამუდამოდ ერთმევა ლიცენზია. ანუ მე ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ესეთი ჩემმა რომელიმე იქ ყოფილმა თანამშრომელმა თუ ეხლა მე ვარ დამფუძნებელი ერთი დაუშვათ არასრულფასოვნად შეაფასდა. მე ამ 25 წლის ნაშრომს და ამ თელ ვალებს თუ ამ იპოთეკაზე ყველაფერს ხარში ვყრის. აღარავის აღარ ჭირდება და დაგვრჩება ეს. გასაგებია ბატონო. ამიტომ კიდევ ერთხელ ნებისმიერი მოვიდეს და პროცესს დავასწრებთ როგორ მადლობა გამჭვირვალობისთვის და რა თქმა უნდა თანამშრომლობისთვის. მე მაყურებელს დავემშვიდობები და შეგახსენებთ რომ დაელოდეთ უკვე შემდეგ გადაცემას, რომელიც პარასკევს ტრადიციულ დროს დაიწყება ახალი სტუმრით და ახალი თემების ნახვამდის.